მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ Porsche-ს გავრცელებული პრობლემა არის სუპორტის დამჭერი რეზბები. კონკრეტულად ესე იგი Porsche Cayenne, Porsche Macan-ი ამ ორ მოდელზე ეს რეზბები მალცვეთადია და მალფურჭებადი. კონკრეტულად ეხლა ეს დეტალი არის Porsche Cayenne-ის და აღვადგინეთ ერთი ცალი დამჭერი რეზბა, რომელზეც რეზბის ნასახიც კი არ იყო შიგნით. ჩაჯდა შიგნით ორმხრიანი რეზბიანი დეტალი და არის გაკეთებული იდეალურად, იმუშავებს რკინა რკინაზე, ანუ ალუმინში ჩაჯანღვა არ მოხდება და იდეალურად დაკეტავს სუპორტს. აქედან გამომდინარე, ამას პრობლემა აღარ შეექმნება. თუ დაგჭირდებათ კონკრეტული დეტალის აღდგენა, კონკრეტული რეზბის აღდგენა, დამიკავშირდით და დაგეხმარებით.